პოლიეთილენის პარკები, საყოფაცხოვრებო და სხვადასხვა ნარჩენები, ეს ყველაფერი ქუთაისის რკინიგზის სადგურში. მატარებლიდან ჩამოსვლის დროს მარტივად შესამჩნევია. ქალაქში ჩამოსულ სტუმრებს ხედი, რომელიც პირველი ეშლება თვალწინ, ეს დანაგვიანებული სადგურის მიმდებარე ტერიტორია. ადგილობრივებს ჯერათ, რომ აღნიშნული ადგილი ოდესღაც მაინც დასუფთავდება. დაუსუფთავაზე ვინ არ იწუწუნებს? მარა ვინ გააკეთებს? გააკეთება რა, დადგება მაგის დროსა გააკეთა. კომპანიაში, რომელიც რკინიგზის სადგურს კურირებს, ამბობენ, რომ პრობლემის შესახებ იციან და საკითხს უახლოეს პერიოდში მოაგვარებენ. ან ჩემი კომპანია, რომელიც არის რკინიგზის შვილობილი კომპანიაა რა, უყიდით ჯართებს, ვაგონებს და ასე შემდეგ და იმის ნარჩენი ჯართები თუ ჯართის ნაგავითო, რა თქმა უნდა, ეს გასატანია იმის, ვინც იყიდა და კი ბატონო, ამას მივხედავ, პრობლემა არ არის. ვაგონები რო დაჭრეს, იმის ნაგავი უნდა იყოს გატანილი. კონკრეტულად ეს პრობლემაა ჩვენი, კი ბატონო, თუ ამის ნაგავია, თუ კი არა, არის იქ რაღაც ნარჩენები, ვიცი და ეს პროცესია და ხა ეპრესი არ ხდება მაგის. და სავარაუდოდ რამდენი ხანი დააგვიანდება ამ ყოველთვის გატანას? ეს დამოკიდებულია თვითონ იმ ყიდველზე, ანუ ეს პროცესორის დაასრულებს. სანამ არ მორჩება, წარმოიდგინეთ, რემონტირვა, სანამ ყველაფერი არ მორჩება, რომ ჯერნაგავს ყარყრიათ. აი ეს ყველაფერი რომ მორჩება ამის დასრულება, ასე ვთქვათ რა, ამ ჯართების გატანადას, რა თქმა უნდა, მე ეს ტერიტორიაც იწმინდება ხოლმე თავისთავად ხადია. ოღონდ იმ ნარჩენებისგან, რომელიც გამოიწვევს ამ ეს გაღეჯული საქონელს, მაგრამ მესმის ახლა ისე ვიმეორებ, რომ რაც იქნება სხვაც, ნუ რა თქმა უნდა, იმასაც მივაყოლებ, რადგან ზოგადად კიდი ტერიტორიაა და ახლა უშუალოდ არ დავწოვებ, რა თქმა უნდა. კიდევ რამდენ ხანს იქნება ქუთაისის რკინიგზის სადგური მსგავს ვითარებაში უცნობია. ფაქტი ერთია, ამ დროისთვის აღნიშნული ტერიტორია სანაგვედ არის ქცეული. მარიამ კუხიანიძე და გიორგი დოღონაძე, ტელეკომპანია მეგატივისათვის.